Оптикури интернет из газардили сичкаре мактис момхмареблебиствис даматебити сапасурис гареше 15 ივლისიდან мактис оптикури интернет из момхмареблебс ყოველგვარი დამატებითი გადასახადის гареше ფიქსირებული ინტერნეტის სიჩქარე ავტომატურად გაიზრდება. Კონკრეტულად 30 მეგაბიტ-წამიანი პაკეტის სიჩქარე 50 მეგაბიტ-წამამდე იზრდება. 50 მეგაბიტ-წამიანი პაკეტის სიჩქარე კი 80 მეგაბიტ-წამამდე. Შედეგად ფიზიკურ პირებს ფიქსირებული ინტერნეტის სიჩქარე მნიშვნელოვნად გაიზრდება ფასის ყოველგვარი ცვლილების гареше. Ასევე 1 ივლისიდან 100 მეგაბიტ-წამიანი ინტერნეტ პაკეტის ღირებულება შემცირდა და 100 ლარის ნაცვლად 80 ლარად არის ხელმისაწვდომი. Ცვლილება 9 მილიონზე მეტ ოჯახს შეეხება. 15 ივლისიდან მაგთის ოპტიკური ინტერნეტის მომხმარებლებს სასიამოვნო სიახლეელით მაგთის ინტერნეტ მომხმარებლებს ავტომატურად გაიზრდებათ ფიქსირებული ინტერნეტ სიჩქარე ყოველგვარი დამატებითი გადასახადის გარეშე. Ანუ ფიზიკურ პირებს, რომლებიც სარგებლობენ 30 მეგაბიტ-წამიანი პაკეტით, ავტომატურად გაიზრდებათ სიჩქარე ფასის ყოველგვარი ცვლილების გარეშე 50 მეგაბიტ-წამამდე, ხოლო მომხმარებლებს, რომლებიც სარგებლობენ 50 მეგაბიტ-წამიანი პაკეტით, გაიზრდებათ სიჩქარე 80 მეგაბიტ-წამამდე. Рад შეხება მომხმარებლებს, რომლებიც სარგებლობენ 100 მეგაბიტ-წამიანი პაკეტით, მათ უკვე აქვთ შესაძლებლობა 1 ივლისიდან ისარგებლონ შემცირებული ტარიფით. Მაგთიკომი მომავალშიც გააგრძელებს სასიამოვნო სიახლეების შეთავაზებას.